მარიანა რეკტიშვილი, ის არის ჩვენი ორგანიზაციის ერთ-ერთი წევრი და საერთოდ ეს დღეს სიმპოზიუმი რომ მოხდა, იყო მარიას ძალიან დიდი სურვილი და დიდი მონდომება, ასე რომ მადლობა უნდა გკითხეთ მარიას, რომ აქ ვართ. და მარიაზე ერთ ორ სიტყვას გეტყვით. მარიამ ბაკალავრიატი დაამთავრა თესეუში, სამი წელი, ნუ არ დაამთავრა, სამი წელი ისწავლა და შემდეგ დამამთავრებელ წელს გადავიდა ოსლოს უნივერსიტეტში, ბიზნესის ადმინისტრირების ფაკულტეტზე. შემდეგ მაგისტრატურა განაგრძო ოსლოს უნივერსიტეტში, ეკონომიკის ფაკულტეტზე და ამჟამად ის იქვე აგრძელებს სადოქტორო პროგრამაზე სწავლას და მუშაობს ექსპერიმენტული ეკონომიკისა და სტატისტიკის და ხელოვნური ინტელექტის ალგორითმების კომბინაციაზე. Мария, შეგიძლია გააშიარო შენი ეკრანი და გისმენთ. ძალიან დიდი მადლობა ასეთი სრულყოფილი წარდგენისთვის და სასიამოვნო კომპლიმენტებისთვის. გავაშიარებ ახლა ჩემს ეკრანს. ხედავთ ხო? კი, ხედავთ. მაგრამ full screen-ზე არ არის და კი, აი ხო არის. დღეს მე ვისაუბრებ მანქანური სწავლების ალგორითმებზე მონაცემთა მრავალგანზომილებიანი სივრცისთვის. თემატიკა არის ძალიან ზოგადი, მაგრამ მეცდები რომ ცოტა კონკრეტიკა შემოვიტანო. ვისაუბრებ განზომილებათა წყევლაზე, ენსემბლის მეთოდებზე, როგორც განზომილებათა შემცირების მეთოდებზე, შემდეგ ვისაუბრებ ნეირონულ ქსელებზე. მუშაობ ახალ ალგორითმზე, რომელსაც ასე ვთქვათ, დავარქვი და მე და ჩემმა თანაავტორმა დავარქვით მრავალშრიანი ენსემბლის ქსელებზე და თუ დრო დამჭირდა, რა თქმა უნდა, ვისაუბრებ ამ ალგორითმზე და განვიხილავ, რომ გავამდიდროთ ასე ვთქვათ პრეზენტაცია, განვიხილავ მაგალითებს, რომელსაც ამ ალგორითმს მოვარგებთ და ალგორითმის სიზუსტეს. როდესაც ვახსენებთ განზომილებას მონაცემთა მეცნიერებაში და ზოგადად მათემატიკაში, გულისხმობთ მათემატიკურ განზომილებას და არა ფიზიკურ განზომილებას. მათემატიკური განზომილება არის, შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რომ უსასრულოდ იზრდება, ანუ საკოორდინატო სიბრტყეზე ვთქვათ, თუ გვაქვს, თუ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ ერთი განზომილება ან ორი განზომილება, შეგვიძლია ასევე წარმოვიდგინოთ კაილი დიქსონის კონსტრუქციიდან სხვადასხვა გეომეტრიული პროგრესიით ზრდადი განზომილება. ანუ რეალური რიცხვები რეალურად შეგვიძლია ერთ განზომილებაზე ავსახოთ წრფივ ხაზზე. შემდეგ კომპლექსურ რიცხვებს თუ შემოვიტანთ, ორგანზომილებიანი არის ასევე კვატერნიონი, ოქტონიონი, სედენიონი და ასე შემდეგ. ანუ ამათი გამოყენება რეალური რიცხვები და კომპლექსური რიცხვები ძირითადად გამოიყენება როგორც მონაცემთა მეცნიერებაში, ისე მათემატიკის სფეროში, მაგრამ კვატერნიონი, ოქტონიონი, სედენიონი ალბათ თეორიულ ფიზიკაში, ასტროლოგიაში და ასე სხვადასხვა სფეროში. რეალური რიცხვები ხედავთ, რომ გამოიყენება, ანუ ხედავთ, რომ ჩვენ შეგვიძლია რეალური რიცხვების წრფივ ხაზზე ასახვა, ამიტომ არის ის ერთგანზომილებიანი. კომპლექსური რიცხვებს, როდესაც შემოვიტანთ, ანუ გვაქვს წარმოსახვითი ღერძი, ანუ თანკვეთი ამ წრფივი ხაზის თანკვეთი და ეს განზომილება უკვე გარდაიქმნება ორ განზომილებად. კვატერნიონი არის განზოგადება ამ ორგანზომილებიანი სივრცის და ეს შედგება კომპლექსური ოთხგანზომილებიანი სივრცისგან. ანუ ეს არის, რა თქმა უნდა, სამგანზომილებიან სივრცეზე პროექტირება, რადგან ჩვენი ტვინი ვერ წვდება იმ ფაქტს, ანუ ჩვენ, რადგან სამგანზომილებიანი არსებები ვართ ზოგადად, ვერ წარმოვსახავთ ოთხგანზომილებას, ამიტომ ეს არის უბრალოდ იმიჯ სურათი სამგანზომილებიანზე პროექტირებული. ოქტონიონი რვაგანზომილებიანია და, ნუ, ეს ვიზუალიზაციისთვის შედგება კვატერნიონისგან, რეალური რიცხვებისგან, კომპლექსური რიცხვებისგან და ოქტონიონისგან. შესაბამისად, თვისებებიც განსხვავებული აქვთ. თავი რო არ მოგაწყინოთ ამ განზომილებებით, გადავიდეთ მონაცემთა განზომილებაზე, ანუ რას გულისხმობთ მონაცემთა განზომილებაში. როდესაც გვინდა წარმოვიდგინოთ მონაცემი, ასე ვთქვათ, მონაცემის განზომილება, ჩვენ შეგვიძლია ავსახოთ ის, თუ ორგანზომილებიანი მარტივი მონაცემთა სივრცე გვაქვს, ჩვენ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ ის სიბრტყეზე. მაგალითად, აი ავიღოთ უბრალოდ თქვათ ორი პიქსელი, რაიმე პიქსელი, სურათის პიქსელი, ის შეგვიძლია გეომეტრიულად ავსახოთ საკოორდინატო სიბრტყეზე და ეს იქნება ორგანზომილებიანი სივრცე. თუ გვაქვს სამი პიქსელი, შეგვიძლია წარმოვიდგინოთ მონაცემები კუბში, როგორც ასეთი კუბში ასახული მონაცემები და თქვენ ხედავთ ამ გრაფიკზე სამგანზომილებიანი სივრცე დატანილია, ანუ პროექტირებულია ორგანზომილებაზე.
ზუსტ აქ მეორე გრაფიკზე ხედავთ, რომ მონაცემები ასახულია სამგანზომილებიან სივრცეში და ეს სიბრტყე წარმოადგენს ორგანზომილებიან სივრცეზე, რომელზეც შეგვიძლია გავაკეთოთ მონაცემთა პროექტირება. ტესერაქტი, ანუ ოთხგანზომილებიანი სივრცეც დაახლოებით იგივე ლოგიკა აქვს, იმიტომ რომ როგორც ხედავთ თქვენ აქ კუბი შედგება სხვადასხვა სიბრტყისგან, ანუ ეს კუბის კომპლექსირება რო გავაკეთოთ, მივიღებთ ჩვენ ორგანზომილებიან სიბრტყეს, იგივე ლოგიკით გვაქვს ოთხგანზომილებიანი სივრცე, თქვათ თუ გვაქვს 4 პიქსელი, ჩვენ შეგვიძლია საკოორდინატო სისტემაზე წარმოვსახოთ როგორც ოთხგანზომილებიანი სივრცე და ეს ტესერაქტი არის კუბი კუბში, ანუ იგივე ლოგიკით რომ თქვათ სამგანზომილებიანი სივრცეში გვაქვს სიბრტყე სიბრტყეზე, ოთხგანზომილებიანი სივრცე შედგება პატარა კუბისგან, შემდეგ გარშემო ერტყმის ეს დიდი კუბი და კომპრესირება, ანუ პროექტირება რო გავაკეთოთ ჩვენ ამ კუბის, კუბი დაემთხვა კუბს, ანუ მივიღებთ სამგანზომილებიან სივრცეს. ანუ ეს ამას ვამბობ იმისთვის, რომ რეალურად მაღალი განზომილების შემცირება და პროექტირება ყოველთვის შეგვიძლია დაბალ განზომილებაზე. სფეროც იგივეა, ოღონდ ოთხგანზომილებიანი სფეროც იგივეა, ოღონდ წრეში, ასე ვთქვათ. ყველამ ვიცით, რომ მანქანური სწავლების მიზანია ასახოს ფუნქციური ურთიერთდამოკიდებულება რაიმე ცვლადებს, დამოუკიდებელ ცვლადებსა და დამოკიდებულ ცვლად შორის. მაგალითად, ისევ სურათის მაგალითზე რო განვიხილოთ, გვაქვს პიქსელები და გვინდა სურათის კლასიფიცირება. ამ შემთხვევაში პიქსელები წარმოადგენს განზომილებათა რაოდენობას, იმიტომ რომ ეს პიქსელები, თქვა გვაქვს 10000 პიქსელი, ჩვენ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ როგორც 10000 განზომილებიან საკოორდინატო სიბრტყეზე ასახული მონაცემები. ანუ პრობლემა წარმოიშვება იმაში, რომ როდესაც ჩვენ ვზრდით ამ განზომილებას, ალგორითმის სიზუსტისთვის საჭიროა მონაცემთა ექსპონენციალური ზრდა. ანუ ალგორითმა რო ზუსტად ასახოს ეს ფუნქციური ურთიერთდამოკიდებულება, თქვათ ღრმა მანქანურმა სწავლებამ, რომ სიზუსტი უფრო მეტი სიზუსტით ასახოს ეს ფუნქციური ურთიერთკავშირი, გვჭირდება რომ თითოეულ რაც მეტად იზრდება განზომილება, მით მეტად ექსპონენციალურად ზრდადი მონაცემები გვქონდეს. უფრო კარგად რო გავიგოთ განზომილებათა წევლის კონცეფცია, წარმოვიდგინოთ რომ შედვართ რაიმე აუდიტორიაში, თქვათ ეს არის სიბრტყე, აუდიტორია ხო ორგანზომილებიანია ზოგადად, სადაც შედვართ, ეს იქნება სიბრტყე და წარმოვიდგინოთ რომ ოთახი დავაბნელეთ სრულიად და უმხოლოდ უკანა ნაწილია ამ ოთახის განათებული. რეალურად ჩვენ დავინახავთ პროექტირებულ მონაცემებს, ანუ პროექტირებულ ადამიანებს ამ შემთხვევაში ერთ განზომილებიან წრფეზე. ანუ ხედავთ თქვენ რომ ამ ერთგანზომილებიან წრფეზე სიმჭიდროვე მაღალია, ანუ მანძილი თითოეულ ორ მონაცემს შორის არის ძალიან მცირე. შემდეგ თუ გადავინაცვლებთ ერთიდან ორგანზომილებაში, მანძილი თითოეულ ორ მონაცემს შორის უფრო მეტად გაიზარდა, ანუ დაშორება გაიზარდა, რადგან რა თქმა უნდა განზომილების მიხედვით სივრცეც გაიზარდა და უფრო ჭიდროთ აღარ იქნებიან ეს მონაცემები განლაგებული. ვინაცვლებთ ორიდან სამ განზომილებაში, ანუ გადავინაცვლეთ სიბრტყიდან კუბში ამ შემთხვევაში, მონაცემები, ანუ ადამიანები ამ შემთხვევაში კიდევ უფრო, ანუ მათ შორის დაშორება კიდევ უფრო მეტად გაიზარდა, რადგან სივრცე, ანუ ეს მოცულობა კუბის გაიზარდა. შემოვიღოთ ახლა თქვათ მეოთხე განზომილება, ანუ ფიზიკური განზომილება ამ შემთხვევაში დრო, სხვადასხვა მონაცემს სხვადასხვა სივრცეში შეუძლია განლაგდეს. ამ შემთხვევაში ხედავთ, რომ დაშორება თავისთავად გაიზარდა, უფრო ნაკლები მონაცემია თითოეულ დროს და თითოეულ ადგილას, და ეს არის ძალიან პრობლემატური ალგორითმისთვის, რადგან ანუ პირველი პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ არ არის საკმარისი მონაცემი იმისათვის, რომ ალგორითმა დააფიქსიროს, ანუ ზუსტი სიგნალი დაიჭიროს ამ მონაცემებისგან, რომ მაპირება გააკეთოს მონაცემების რაიმე საბოლოო შედეგში, ანუ პროგნოზირება გააკეთოს საბოლოო შედეგის ზუსტად. მეორე პრობლემა არის ის, რომ თქვათ ღრმა მანქანური სწავლება აწყდება დიდ პრობლემებს, ანუ ვერ ასახავს ზუსტად ფუნქციურ ურთიერთკავშირს, რადგან ძალიან დიდი რაოდენობის პარამეტრებთან არის დაკავშირებული, და როდესაც ეს განზომილება იზრდება, ანუ თქვათ თუ გვაქვს ძალიან ბევრი ადამიანი ან ძალიან ბევრი პიქსელი მონაცემებში, გვესაჭიროება მონაცემების დიდი რაოდენობა, რათა ამ პარამეტრების ზრდადი რაოდენობა დავაბალანსოთ ალგორითმისთვის. ამიტომ გვაქვს სხვადასხვა მეთოდები მანქანურ სწავლებაში, რომელიც ემსახურება განზომილებათა შემცირებას.
ერთ-ერთი მეთოდი არის თქვა ენსემბლის მეთოდები. ამ შემთხვევაში ხედავთ რენდომიზებულ ხეებს, ანუ ეს რენდომიზებული ხეები მომდინარეობს უმრავლესობათა პრინციპის საფუძველზე. თქვა გვაქვს რაიმე სივრცე, მთლიანი მონაცემთა სივრცე. ამის შემდეგ ჩვენ შეგვიძლია დავყოთ ის სივრცეს ქვესივრცეებად, ანუ სხვადასხვა სივრცეებად და გავაკეთოთ საბოლოო შედეგის პროგნოზირება თითოეულ ქვესივრცეში. ანუ ეს იქნება სუსტი სიგნალი საბოლოო შედეგის პროგნოზირების. ანუ ამ შემთხვევაში შეგვიძლია გავზარდოთ ძალიან ბევრი ხე. ეს ხე იქნება წარმომადგენელი მთლიანი მონაცემების, ასე ვთქვათ, უფრო აქტიური წარმომადგენელი, იმიტომ რომ შეიცავს უფრო მეტ ინფორმაციას საბოლოო შედეგის პროგნოზირებისთვის და თქვათ საშუალო არითმეტიკული შეგვიძლია დავთვალოთ საბოლოო დავითვალოთ საბოლოო რაიმე საბოლოო შედეგი. უფრო კარგად რომ დავინახოთ ეს სივრცე, თქვათ გვაქვს ორი სივრცე, მთლიანი სივრცე, ხდება ამ სივრცის დანაწილება, ანუ ამ შემთხვევაში ორგანზომილებიანი სივრცე გვაქვს. ხდება ამ სივრცის დანაწილება და ამ დანაწილების შემდეგ თითოეულ საბსივრცეში თითოეული ხე აკეთებს, ანუ ითვლის ან საშუალო არითმეტიკულს, როდესაც რეგრესიასთან გვაქვს საქმე, ან ხმას აძლევს, თქვათ, როდესაც რაიმე ბინარული ცვლადი გვაქვს, ხმას აძლევს ამ ბინარულ კლასს, ანუ აკეთებს კლასიფიცირებას. ამ საბსივრცის დაყოფა, ანუ თითოეული ხის გაზრდა შეგვიძლია საწყისი მონაცემებიდან, ანუ თუ წარმოვიდგენთ, რომ გვაქვს თქვა 9 პიქსელი და გვჭირდება სურათის კლასიფიცირება, რაიმე ორ კლასად დაყოფა, შეგვიძლია შემთხვევით ავირჩიოთ 3 ცვლადი აქედან. ამ 3 ცვლადიდან შემდეგ გავყოთ ისევ ქვესივრცეებად ეს თლიანი მონაცემთა სივრცე, შემდეგ გავაკეთოთ, მივცეთ ხმა რომელ კლასს განეკუთვნება თითოეული საბსივრცე, ანუ მაპირება გავაკეთოთ ამ საბსივრცის დამოუკიდებელ ცვლადში და ასე შეგვიძლია გავაგრძელოთ უსასრულოდ. ანუ ეს თითოეული ხე რეალურად წარმოადგენს იმიჯი, არის თითოეული ხე არის იმიჯი დამოუკიდებელი, ასე ვთქვათ, ადამიანის, რომელიც აძლევს ხმას და შემდეგ საბოლოო საერთო ხეების შეჯამებით, ანუ საერთო ვთქვათ ადამიანების შეჯამებით შეგვიძლია განსაზღვროთ დამოუკიდებელი ცვლადი, ანუ საბოლოო შედეგი, ან კლასიფიცირება, ან რეგრესია. ეს არ არის ერთ-ერთი, ანუ ამ მეთოდების, ენსემბლის მეთოდების უპირატესობა სიმარტივე, თუმცა არსებობს სხვა მეთოდები, რომელზეც მუშაობთ. ეს არის მაგალითად ძირითადი კომპონენტების ანალიზი. ძირითადი კომპონენტების ანალიზი მდგომარეობს შემდეგში, რომ თუ თქვათ მაგალითად ამ შემთხვევაში გამოსახულია სამგანზომილებიანი სივრცე, თქვათ სამგანზომილებიანი 3 პიქსელი ასახულია კუბში და ძირითადი არსი იმის არის, რომ ვიპოვოთ ჩვენ ისეთი სიბრტყე, თუ გვინდა რომ დავიყვანოთ ეს ორგანზომილებიან სივრცემდე, ვიპოვოთ ისეთი სიბრტყე, რომელიც მონაცემებში ასახავს ყველაზე დიდ ინფორმაციას საბოლოო შედეგის პროგნოზირებისთვის, ანუ ყველაზე დიდ ვარიაციას საბოლოო შედეგის პროგნოზირებისთვის. ეს გამოუტოვებ ამ საიტს, უფრო ტექნიკურია, მაგრამ რეალურად, ანუ ძირითადად არსი მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ ვიპოვოთ ისეთი ვექტორი, ანუ ისეთი ვექტორი, რომელიც რომელთვისაც დამახასიათებელია ყველაზე დიდი კორელაცია, ანუ ვარიაცია დამოკიდებულ ცვლადთან მიმართებაში. ასეთი ძალიან რამდენიმე ძირითადი კომპონენტი შეგვიძლია ამოვარჩიოთ და შევამციროთ, რა თქმა უნდა, განზომილება. არის ასეთი ალგორითმი, TSN-ი ალგორითმი, რომელიც გამოიყენება მაღალგანზომილებიანი სივრცის ორ ან სამგანზომილებიან სივრცემდე დაყვანისთვის, რათა ვიზუალიზაცია მოვახდინოთ, რამდენად კარგად ასახავს ეს მრავალგანზომილებიანი სივრცე დამოუკიდებელ ცვლადს, ანუ რაიმე ცვლადის პროგნოზირებას. გამოტოვებ ტექნიკურ ნაწილს. და ჩვენთვის კარგად ნაცნობი ნეირონული ქსელები, რომელიც არ ემსახურება განზომილების შემცირებას, მაგრამ გამოირჩევა იმით, რომ ისინი ხასიათდებიან უფრო მაღალი სიზუსტით, ანუ ეს დასაბამს იღებს ნეირონული კავშირებიდან, ანუ ეს ნეირონის სიგნალი გადაეცემა სხვადასხვა შრეზე სხვადასხვა ნეირონს და ხდება საბოლოო შედეგის პროგნოზირება. ანუ ეს არის ძალიან მარტივი, ასე ვთქვათ, ანუ შავი ყუთის ალგორითმია, მაგრამ ძალიან მარტივია წარმოსადგენად, რადგან ეს ნეირონი თვითონ წარმოადგენს მათემატიკურ
ფუნქციას, აქტივაციის ფუნქციას, თქვათ ლოგისტიკური ფუნქცია, სხვადასხვა ფუნქციები და შემდეგ სიგნალს ვაგზავნით ამ ფუნქციაში მათემატიკურად დავითვლით და შემდეგ ვაკეთებთ საბოლოო შედეგის პროგნოზირებას. ანუ ნეირონული ქსელების უპირატესობა განზომილების შემცირებათა ალგორითმებთან მიმართებაში მდგომარეობს იმაში, რომ ისინი უფრო მეტი სიზუსტით გამოირჩევიან ალგორითმული, ანუ ეს მრავალშრიანი სტრუქტურა დაფუძნებულია უნივერსალური თეორემის მიახლოებაზე, უნივერსალური თეორიის მიახლოებით პრინციპზე და ეს სტრუქტურა სწორედ იწვევს იმას, რომ ეს მეთოდები გამოიყენება ასე აქტიურად სხვადასხვა სფეროში, ვიდრე ვთქვათ ენსემბლის და ძირითადი კომპონენტების ანალიზის მეთოდები. ამის საფუძველზე ჩვენ, ანუ მე და ჩემი კოლეგა მუშაობთ მრავალშრიანი ენსემბლის ქსელებზე, რომელიც არის კომბინირება ორივე მეთოდის, ანუ ეს არის კომბინირებული ენსემბლის მეთოდები და ნეირონული ქსელები, ჩვეულებრივი, ანუ multi-layer perceptronები. პირველ რიგში ვაგზავნით, ანუ თქვა თუ გაქვს 10000 განზომილებიანი რაიმე სიგნალი და ჩვენ გვინდა ის შევამციროთ დაბალ განზომილებაზე, რათა თავიდან ავირიდოთ ეს განზომილებათა წყევლა. ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ ენსემბლის მეთოდები, რათა შევამციროთ ეს განზომილება ეფექტიანად და შემდეგ რომ შემდეგ ვიპოვოთ ისეთი ანუ ექსტრაქტი გავაკეთოთ ისეთი ინფორმაციის, რომელიც ყველაზე კარგად ასახავს დამოუკიდებლად. შემდეგ ამ თითოეული ხის პროგნოზირების მიხედვით, ანუ თითოეული აკეთებს დამოუკიდებლად პროგნოზირებას ამ რაიმე საბოლოო შედეგის, ისევ კასკადური გზით იგზავნება ეს სიგნალი რენდომიზებულ ხეებში და საბოლოო შრის შედეგი, რომ გავზარდოთ, ასე ვთქვათ, ნეირონული ქსელებით, რომ გავზარდოთ სიზუსტე, იგზავნება ეს სიგნალი ისევ ნეირონულ ქსელებში და ვიღებთ შემდეგ საბოლოო შედეგს. ანუ რომ მოვიყვანო მაგალითები, რაში გამოიყენება ეს ჩვენი მრავალშრიანი ენსემბლის ქსელები, ანუ ვამოწმებთ კორტიკის სიგნალს მაგალითად ელექტროენცეფალოგრამის მონაცემების გამოყენებით, როცა ანუ არ ჩაატარეს ესეთი ექსპერიმენტი, რომ როდესაც ადამიანი გადაადგილებს კურსორს, აფიქსირებენ ტვინის სიგნალს, კორტიკის სიგნალს და ამ შემთხვევაში ეს supervised learning-ის ეს მეთოდი, რა თქმა უნდა, მორგებულია supervised learning-ზე და გვაქვს 5000-ზე მეტი განზომილება, ანუ ეს ელექტროენცეფალოგრამის მონაცემები არის 5000-ზე მეტი და 200 ადამიანი ყავს ექსპერიმენტში. ჩი ვახტეთ განზომილების შემცირებას და შემდეგ გაჩვენებთ, რომ ალგორითმი უფრო მეტი სიზუსტით ასახავს ამ ურთიერთკავშირს. მეორე მაგალითი, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ, არის ეკონომიკიდან, ანუ ვაკეთებთ ბიზნესის ტიპის კლასიფიცირებას. გვაქვს 9 სახეობის კომპანიის ვებგვერდზე, გვაქვს 9 სახეობის ბიზნესი და კომპანიის ვებგვერდებზე არსებული ტექსტის ექსტრაქტის მეშვეობით ვახდენთ, ასე ვთქვათ, ბიზნესის სხვადასხვა კლასიფიცირებას. ანუ რეალურად გვაქვს 1050 დოკუმენტი, შემდეგ ამ დოკუმენტის სიტყვებს გარდავქმნით სიხშირეებად, ანუ დავითვლით ჩვეულებრივ თითოეული სიტყვის სიხშირეს. ეს სიხშირეები ალბათობის თეორიიდან შემდეგ ამ სიხშირეებს გარდავქმნით ანუ ამ სიხშირეებს წარმოადგენთ როგორც ალბათობას იმისა, რომ რა ტიპის ბიზნეს განეკუთვნება და შემდეგ საბოლოოდ მოვარგებთ ამას ჩვენ მრავალშრიანი ენსემბლის ქსელებს, რომ საბოლოოდ ბიზნესის ტიპის კლასიფიცირება ავსახოთ. ეს მეთოდი ექსპერიმენტების მეშვეობით ძალიან აქტუალური აღმოჩნდა სამედიცინო სფეროში, ანუ რამდენიმე მაგალითზე გამოვიყენეთ. ეს არის თქვათ პარკინსონის დაავადების კლასიფიცირება ხმის სიგნალის მონაცემების მიხედვით, არის არითმიის ტიპის კლასიფიცირება, კიბოს ტიპის კლასიფიცირება და ანუ ეს მეთოდი აქტუალურია სამედიცინო სფეროში, იმიტომ რომ ეს ასე ვთქვათ, მახასიათებლები უფრო მეტი კორელაციით გამოირჩევიან ერთმანეთთან და მეთოდი ამ კორელაციისგან, ასე ვთქვათ, ათავისუფლებს საწყის სიგნალს. Voice recognition, ანუ ხმის რეაბილიტაციის პროგრამის შეფასებასაც ვაკეთებთ ხმის სიხშირის მონაცემების მეშვეობით. და კომპიუტერული სიმულირების კომპიუტერ სიმულირებაზე დაყრდნობით, რომ გაჩვენოთ უბრალოდ ალგორითმის სტრუქტურა როგორ მუშაობს, ეს სიმულაციას ვაკეთებთ მრავალგანზომილებიანი მონაცემთა სივრცის და ეს არის TSN-ი ალგორითმით შემცირებული განზომილება.
თქვენ ხედავთ რომ ორიგინალური ანუ რეალური მრავალგანზომილებიანი სივრცე არც თუ ისე კარგად გამოირჩევა ამ ორი კლასის გარჩევადობით, ანუ ვერ არჩევს ორ ბინარულ კლასისე აქტიორად და შემდეგ ეს უკვე მრავალშრიანი ანსამბლის ქსელების შრეები უფრო მკვეთრად გამოყოფენ ორ კლას შორის საზღვარს ეს სიმულაციის მაგალითზე. ეს პატარა ასე ვთქვათ გასართობი მაგალითი მოვიყვანეთ, რომ ალგორითმი მუშაობს დაბალგანზომილებიან სივრცეში, ანუ ეს სხვადასხვა წრის და მთვარის ფორმის შეიფები წარმოქმნის და თქვენ ხედავთ, რომ ანუ გარჩევადობა ორ კლას შორის გარჩევადობა დაბალგანზომილებიან სივრცეშიც მაღალია. Და წარმოგიდგენთ მრავალშრიანი ანსამბლის ქსელების სიზუსტეს სხვა ალგორითმებთან შედარებით, ანუ გვაქვს რენდომიზებული ხეები, ნეირონული ქსელები და სხვადასხვა ახლად დაბეჭდილი ალგორითმები და სხვადასხვა სფეროდან მონაცემები. ანუ ხედავთ, რომ ეს ანსამბლის ქსელების სიზუსტე შედარებით მაღალია სხვა მეთოდებთან მიმართებაში. მომავლისთვის ვაპირებთ, რომ ალგორითმის განზოგადება უფრო მოვახდინოთ სურათების ანალიზისთვის და ეს convolutional neural კონვოლუციური ნეირონული ქსელები მივამაგროთ ამ მეთოდს და შემოვიღოთ მიზეზ-შედეგობრივი კავშირის წინაპირობები, რადგან ეს ალგორითმი აღმოჩნდა უფრო უპირატესი სამედიცინო, ასე ვთქვათ, კორელირებულ მონაცემთა სივრცეში. რეალურად ეს არის ჩემი პრეზენტაცია. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის და თუ გაქვთ რაიმე შემოთავაზება და კომენტარი, მივიღებ აქტიურად. ძალიან დიდი მადლობა მარია ლამაზი და საინტერესო პრეზენტაციისათვის. მოდი მე დავიწყებ და შემდეგ შეგიძლიათ როგორც წეღამ თქვით, ხელი ავიწიოთ და დავსვათ კითხვები. რა მაინტერესებდა, იცი, შეიძლება თუ არა თქვა ეს მეთოდი გამოვიყენოთ მონაცემთა შესაკუმშად და შემდეგ აღსადგენად. ძალიან საინტერესო შეკითხვაა ეს. მონაცემთა შესაკუმშად ვიყენებთ ზუსტად ამ მეთოდს პირველ რიგში, ან როდესაც ეს ანსამბლის ქსელებს ასე კასკადური გზით ვაგზავნით სიგნალებს ანსამბლის ქსელებში, მაგრამ მონაცემთა გაფართოებისთვის, ანუ რეალურად შრეები სხვადასხვა ნეირონებისგან შედგება, თუმცა შეგვიძლია გავაფართოვოთ ეს ნეირონების რაოდენობა, მაგრამ ეს არ გააფართოებს ინფორმაციის მოცულობას. ანუ ინფორმაცია დარჩება იგივე, ინფორმაციას არ მიემატება არაფერი, თუმცა შეგვიძლია სხვადასხვა რაოდენობის ნეირონები შევიცვათ თითოეულ შრეზე. და რა თქმა უნდა, ანუ შეიძლება ინფორმაციის სიზუსტე გაიზარდოს ან შემცირდეს დამოკიდებული ანუ იმასთან მიმართებით, რამდენად კარგად დავატრენინგებთ ალგორითმს. ანუ შენ კითხავს რომ ხო, ანუ შეკუმშვას რომ მოახერხებთ, მე რა ვთქვა, გვაქვს თუ არა საშუალება, რომ თავდაპირველ კი გვაქვს, ანუ კი, ანუ ძალიან მოხერხებ, ანუ დრეკადია ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ შენ ჩვენ შეგვიძლია ეს ანუ ჩვენ შეგვიძლია თითოეულ შრეზე მივამატოთ საწყისი სიგნალი. ანუ ჩვენ შეგვიძლია გავაფართოვოთ თითოეულ შრეზე საწყისი სიგნალი დამატებით კიდე ნეირონები, ამიტომ შეგვიძლია გავზარდოთ ასე ვთქვათ მოცულობა თითოეული შრის და შესაბამისად ინფორმაციაც რეალურად. და რა ტიპის მონაცემებზე მუშაობს ყველაზე უკეთეს? ყველაზე უკეთესად მუშაობს ეკონომიკურ მონაცემებზე, სადაც ანუ კორელაცია მაღალია და მაღალი განზომილება გვაქვს, და სამედიცინო სფეროში სხვადასხვა supervised learning-ის კლასიფიცირების მაგალითზე მუშაობს კარგად, იმიტომ რომ სამედიცინო სფერო, ანუ თქვა გენური გენების მონაცემები თუ გვაქვს, ეს გენები ძალიან ნაკლებ მწირ ინფორმაციას მოიცავენ და მეტი განზომილებით და მეტი რაოდენობით ხასიათდებიან, ამიტომ ანუ უფრო კარგად ასახავს, უფრო მეტი ექსტრაქტი ხდება, როდესაც ინფორმაცია ნაკლები გვაქვს ამ მონაცემთა სივრცეში და უფრო ალგორითმი უფრო სწორად ზუსტად იჭერს ამ მცირე ინფორმაციას დიდ განზომილებიან სივრცეში. ამიტომ სამედიცინო სფერო და ეკონომიკა სავარაუდოდ. გასაგებია.